ამარჯობა მეგობრებო. ვაგრძელებთ მასტერკლასების სერიას და დღეს იქნება ნუ ჩემთვის ყოველთვის განსაკუთრებული გაყიდვების საუბარი და შესაბამისად დღეს ვფიქრობ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მასტერკლასი გვექნება გაყიდვებთან დაკავშირებით. ზოგადად ნუ დავიწყებ რაზე, მე მოგიყვება ძალიან ბევრი საინტერესო რაღაცას, რომელიც ეხება გაყიდვებს და რომელიც ეხმარება ძალიან ბევრ ადამიანს. იმაში რომ უფრო მეტი შემოსავალი მიიღოს, ესე ვთქვათ, ყოველთვიურად და ყოველდღიურად. რატომ? იმიტომ რომ გაყიდვები არის რეალურად რო ვთქვათ, ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი. ანუ სამწუხაროდ არის, აი ნუ გაყიდვების თვალსაზრისით ეს არის პირველი მასტერკლასი, რომელზეც ჩვენ გვაქვს საუბარი ამ მასტერკლასების სერიის ფარგლებში. აქედან გამომდინარე, მინდა ცოტა ხაზგასმით ავხსნა გაყიდვების მნიშვნელობა. სამწუხაროდ არის ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ გაყიდვები ეს არის სფერო, რომელიც აუ რა ვიცი, უნდა წავიდე და რაღაცა უნდა გავაკეთო და ნუ ასე ერთი მიდგომა რა, რომელიც სასწაულებით არასწორია, იმიტომ რომ დღესდღეობით არის გაყიდვები ყველაზე მნიშვნელოვანი. ანუ რატომაც გონიათ, რომ უფრო მნიშვნელოვანი არის, რატომღაც ეს წარმოება ან პროდუქტის შექმნა, ხო ხვდებით, მაგრამ ასე არ არის რა რეალურად, რო თქვა, იმიტომ რომ უფრო მნიშვნელოვანი არის, რომ ვიფიქროთ გაყიდვებს, იმიტომ რომ გაყიდვები არის ძალიან მნიშვნელოვანი მექანიზმი, იმიტომ რომ გაყიდვები დღეს ჩვენ გვაძლევს შემოსავლებს და მნიშვნელოვან რაღაცას გვაძლევს, ანუ საკომისიოს გვაძლევს. და კომპანიაში ეგრე არის ხოლმე რა მოწყობილი, ანუ გაყიდვების სასტავი, ესე ვთქვათ, ცოტა ისეთ უფრო დაფასებული არის ხოლმე რა, იმიტომ რომ ფული მაგათ მოაქვთ რა. და როგორი რაღაცა ის გაყიდვები არის იმდენად მნიშვნელოვანი რაღაცა, რომ მისი სწავლა აუცილებელი არის ყველა ადამიანისთვის, მიუხედავად იმისა, თუ რა პოზიციაზე მუშაობს ეს ადამიანი. იმიტომ რომ წახვალ თუ წამოხვალ, მინიმუმ საკუთარი შრომის გაყიდვა მაინც მოგიწევთ რა. ანუ თან რა, ესე გაყიდვები არის, ესე ვთქვათ, მოლაპარაკებების რაღაც ისეთი ლაითი ვარიანტი რა. და მოლაპარაკებების ლაითი ვარიანტი კიდე ძალიან მაგარი რამე არის, რატო ნახე? იმიტომ რომ მოლაპარაკებებში ჩვენ ვართ ისე მთელი ცხოვრების განმავლობაში და შესაბამისად ასე ვიქნებით მომავალში ყოველთვის რა. ანუ სულ ვიქნებით გაყიდვებში. ეს არის მნიშვნელოვანი. ამიტომ უნდა ვისწავლოთ რაღაცა ხრიკები და მეთოდები, იმიტომ რომ გავზარდოთ ჩვენი შემოსავლები, გავზარდოთ შედეგები, რომელსაც დებს კომპანია. ასე რომ გაყიდვებში მუშაობა საერთოდ არ ტეხავს და პირიქით მე თვითონ ყველაზე მეტად საამაყოც არის რა. ანუ ადრე იყო რაღაც ეს 90-იანებიდან წამოსული ეს თემა, რომ თვითონ ტეხავდა, მაგრამ დღეს ესა ნამდვილად არ ტეხავს და ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ სფერო იმისი ბიზნესის, ამიტომ ამაზე უნდა დაფოკუსირდეთ რა. ну თან გაყიდვები შედიოდა ძალიან ბევრი ნაწილისგან, ესე ვთქვათ, ეს არის მოდი თავი კლასიკურად ვთქვათ რა, კლასიკურად შედგება სამი მიმართულება დიდი რა. ეს არის ონლაინ გაყიდვები, ეს არის სატელეფონო გაყიდვები და მესამე არის face to face გაყიდვები. ანუ face to face გაყიდვები კიდე შიგნითაც იყოფა ძალიან ბევრ სახეობად. თუმცა მაგაზე ხა დღეს ახალ მიწა საუბარი. უბრალოდ მინდა ვიცოდეთ, რომ ყოველთვის მაინც არის ადამიანებს შორის ურთიერთობები და როდესაც არის საუბარი ადამიანებს შორის ურთიერთობებზე, ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი არის რა, რომ ვისწავლოთ როგორ გავყიდოთ უფრო მეტი რა. დღეს ჩვენ გვექნება საუბარი რაზე რა, მე მინდა უფრო კორპორატიული გაყიდვების მიმართულებით წავიდეთ დღეს და ვილაპარაკო იმაზე, თუ რა, როგორ რანაირად უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენ გავყიდოთ უფრო მეტი კორპორატიული მიმართულებით. თუმცა იმასაც გეტყვით, რომ კორპორატიული მიმართულების გაყიდვები საკმაოდ დიდი სფერო არის, ძალიან ბევრი დეტალისგან და ბევრი ნიუანსისგან შედგება. თუმცა მიუხედავად ამ ყველაფრისა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რას, რომ როგორ დავყოფთ ამ ყველაფერს, ამიტომ ახლა თითოეული საკითხი საკმაოდ დიდი თემაა, ამიტომ მინდა რომ ეს ნაწილ-ნაწილ გავიაროთ ხოლმე და ნაწილ-ნაწილ ავხსნა ის ყველაფერი, რაზეც რაც არის თვითონ ესე ვთქვათ გაყიდვები. მოკლედ ცოტა ბევრი ვიბოდიალე თავიდან ვაპატიეთ ამისათვის. ამიტომ მე მინდა დღეს ეხ გავაგრძელო და უფრო სიღრმისეულად ჩავიდე ამ სფეროში რა. მოკლედ როგორი რაღაცა ეხ რას მე მოგიყვებით გაყიდვების მიმართულებით რა, ეს არის რეალურად რო ვთქვათ, ეს არის ჩემი მეთოდოლოგია გაყიდვების, რომელიც მაგ ნასწავლე, რა თქმა უნდა, ბევრი სხვადასხვა იდეები მაქვს სხვადასხვა ავტორებისგან და თუ პრაქტიკოსებისგან ნასწავლე, თუმცა საბოლოო ჯამში რაც გამოვიდა და რაც შევკარი გაყიდვების თვალსაზრისით, ეს არის აბსოლუტურად ჩემი მეთოდოლოგია და მაგასთან მიმართებაში სპეციალური პროგრამაც კი გვაქვს დაწერილი, რომელიც თავის დროზე როდესაც საკონსულტაციო ჯგუფში
უმუშაობდით, ძალიან აქტიურად ეხმარებოდა ძალიან ბევრ კომპანიას იმისათვის, რომ ისინი უფრო ეფექტურები ყოფილიყვნენ გაყიდვების თვალსაზრისით. ყველაზე მთავარი რას ნიშნავს? რა არის გაყიდვებში? ეს არის მომზადება, რა. მომზადებაზე ერთი ვიდეო მაქვს ჩაწერილი, თორცდები, მარტო ისე დიდი ახლა 7 თუ 8 წუთიანი არის. მაგრამ ამაზე მაინც დიდად არ გავამახვილებ. ყურადღებას უბრალოდ მთავარი იდეებს გეტყვით, რომ რას ნიშნავს მომზადება, რა. მომზადება ნიშნავს ერთი რას, რომ აპროექსი რა პროდუქტსაც თქვენ ყიდით, ის პროდუქტი უნდა გქონდეთ ძალიან კარგად აზმოსული უნდა იყოს რა ამ პროდუქტში, ანუ ძალიან კარგად უნდა ერკვეოდე რას ყიდი, ესე ვთქვათ რა. და მეორე არის რა, რომ შეიძლება შენ თვითონ არ მოგწონდეს პროდუქტი, ეს ხოლმე ისეთ მიდგომა არის ხოლმე რა, ტრენერების ჯიგარი ტრენერების, რომელსაც პრაქტიკაში არაფერი უყიდეთ, მაგრამ გაყიდვებზე კითხულობენ ტრეინინგებს, ან ძალიან ცოტა რაღაცაა გაყიდული. როგორ მიდგომა აქვს, ვიცი რომ შენ გიყვარდეს ის პროდუქტი, რასაც ყიდი. საერთოდ არ ჭირდება სიყვარული იმ პროდუქტს, რა. ანუ საერთოდ ამყარები არც ერთი პროდუქტი, რომელსაც ყიდიდი ცხოვრებაში, ძალიან ბევრი სხვადასხვა პროდუქტის გაყიდვებში ვიყავი ჩართული. მთელი ჩემი კარიერა სხვადასხვა პროდუქტის გაყიდვებში ვარ, რა. უბრალოდ გააჩნია სხვადასხვა სიტუაციაში, ნუ ხან საბანკო იყო, ხან ტექნოლოგიური, ხან უკვე მოკლედ უამრავი იყო, რა. ხო და ყველაზე მთავარი საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა, გიყვარს თუ არა ეს პროდუქტი. ამიტომ ერთმა დაიგიდეთ, რატო, ნახე? ა პრიური ყოფილა რა ესეთი ადამიანი, ჩემთან რომ მოსულა, იცი რა, მე ამას ვერ გავყიდე რატო? ეს აუ არ მომწონს ეს პროდუქტი, რა, არ მოგწონს. აი, აბთა ეს არის არაპროფესიონალური მიდგომა, რა. ამიტომ მომწონს, არ მომწონს, ეს არის აბსოლუტურად მეორხარისხოვანი, გადავედით გვერდით და უყურებთ პროდუქტს როგორ, რა. პროდუქტს უყურებთ ესე რა, კლიენტს, რომელსაც შეიძლება ეს იყოს საინტერესო. იმისთვის რამდენად მოსაწონია. თუბეთ ანუ რამდენად მოსაწონია იმისთვის, თუ ჩვენ ვართ დარწმუნებული, რომ პროდუქტი არის კარგი ჩვენი პოტენციური მომხმარებლებისთვის და ნუ შესაბამისად ფასიც რაღაც ადეკვატური არის ამ ყველაფერთან მიმართებაში, მხოლოდ მაშინ შეგვილია უკვე, მხოლოდ კი არა, მაშინ შეგვილია რეალურად ავდგეთ და წავიდეთ და გავყიდოთ ეს რაღაც, ხდებით? მაგრამ საკუთარი იმის ყიდვას არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ გაყიდვებში როგორც კი ხდებით, უნდა გახდეთ სივსისხლიანი, რატო? გაყიდვებში როცა ხარ, ემოციები აღარ გჭირდება. ემოციები არის სადღაც სხვაგან. ემოციები პირად ურთიერთობებში დაიტოვეთ. გაყიდვებში არის ცივი სისხლი, იმიტომ ცივი გონებით მიდიხარ რა. ეს არის ბიზნესი და ბიზნესმა არიცის ესე ვთქვათ მიდგომები, რომლებიც ეხება რაღაცა პირად თემებს და პირად არა. It's just a business. ხო და შესაბამისად უყურებთ ესნაირად, რომ ეს პროდუქტი ჩვენ მოგწონს და თვლით, რომ ეს პროდუქტი არის კარგი ჩვენი კლიენტისთვის. ეს ძალიან კარგი. ეს არის პირველი ნაწილი მომზადების, ანუ პროდუქტს ვკიდებთ ხელს, შევაფასეთ ეს პროდუქტი, დავფიქრდით როგორი არის და აჰა, ძალიან კარგი. მისაღებია ეს პროდუქტი, კარგი პროდუქტი. ეხლა მომ დავიწყოთ იმაზე, რომ როგორ უნდა გავყიდოთ ეს პროდუქტი, რა. მე ხან გამომდინარე, რომ თემა დიდი არის და თან ძალიან საინტერესო არის, რა. მე ახლა როგორ რაღაცას გავაკეთებ, მე შევალ თან Facebook-ში, იმიტომ შევეცდები, რომ ისე გავაკეთოთ, რომ იმიტომ ამ შეკითხვებს ამ მიმართებაში ვერ პასუხობთ ხოლმე, რა, იმიტომ რომ ბოლოში ანუ რატომ სულ პრობლემა არის, ესე ვთქვათ. ეს ხოლმე შეიძლება ხა ძალიან სწრაფად შევედი. და ამიტომ მინდა რომ რაღაც ისე ოპერატიულად გავაკეთო, ოპერატიულად გაქცეთ პასუხები ამ გაკვირვებთან მიმართებაში, რა. მოკლედ მე რას აკეთებ, რა, მე იწყებ ყველაზე მნიშვნელოვანს. ეს ყველაზე მნიშვნელოვანი არის რა. წინასწარ უნდა მოემზადო მოლაპარაკებებისთვის, რა. ანუ რას აკეთებ, ნახე, ქართველებს ზოგადად გვახასიათებს, ძალიან გვიყვარს რა, რომ ჩვენ არ იმუშავებით, რა ქვია, არ მოემზადებით რაღაცეებისთვის, ანუ ზოგადად არ გვიყვარს მოემზადება და უბრალოდ რას ვაკეთებ, ნახე? უბრალოდ ვაკეთებ, ვიწყებთ ეგრევე რაღაცის გაყიდვას, რა. ეგრევე ვიწყებთ რაღაცის იმას, რა ქვია, რაღაცაზე მუშაობას, რა, რაც აბსოლუტურად არასწორი არის, ხო ხდებით, რა. ამიტომ მე მინდა, რომ ჯერ შეკითხები არ აქვს, როგორც მოხდები, რა, ხო, ან დანიშნ გამიშტება, ალბათ, რა. ხო და ყველაზე მნიშვნელოვანი არის, კე, მე გონი გაგრძელდა ლაივში ვართ, ისე ოკეი. ძალიან კარგი. ხო, ანუ გავაგრძელებთ გაყიდვების სფერო, რა, გაყიდვებში გვაქვს მოკლედ რგორი მიდგომა. წიაზე მომზადებს სცენარს, ანუ სცენარი რას ნიშნავს, ნახე, რომ აი კიდევ ერთს გეტყვით, რა, ეს დილეტანტი სეილები, სეილს ტრენერები, სხვა შეიძლება ძალიან ბევრი ცნობილი ტრენერი ძალიან ბევრი წიგში წერია ეგეთი რამე, რომ შენ აუცილებლად უნდა ადგე და რატომღაც უნდა
მოემზადო თითოეულ ადამიანს, როგორ უნდა შესთავაზო შენი პროდუქტი, იმიტომ რომ არსებობენ სხვადასხვა ადამიანები და სხვადასხვა ადამიანებს აქვთ რაღაცა სხვადასხვანაირი მიდგომები და ამიტომ შენ უნდა ადგე და მიუდგე, ესე ვთქვათ, ამ ადამიანს ინდივიდუალურად. მეგობრებო, დაივიწყეთ ადამიანების, იმ ტრენერების, რომლებიც არიან თეორეტიკოსები რა. არავითარი ინდივიდუალიზმი გაყიდვებში არ არსებობს. არსებობს რა, თვითრწმენა, არსებობს თავდაჯერება და არსებობს ის, რომ შენ აი ყველაფერს აკეთებ ისე, როგორც შენ გინდა მისი გაკეთება, ხვდებით? აი ეს არის ძალიან განსხვავებით დიდი განსხვავებს ეს თქო დილეტანტ სეილსმენებს, პროფესიონალ სეილსმენებს. პროფესიონალები არ უყურებენ რა დამწყებ მეთოდოლოგიებს, რომ აბა რა რომ მიდიან იმას კლიენტებთან და აბა რა რითი შემიძლია, აბა რა არის რას თქვენ გინდათ. არა, ეგრე არ ხდება სეილი რა. ეს არის ძალიან სუსტი თემა. ეხლა ნახე რატო ვიზახი ამაზე, რატო მინდა რომ გაყიდოს ძალიან ბევრი ტრეინინგი გავაკეთო, იმიტომ რომ გაყიდოსეთ გას აბსოლუტურად ყველაფერი. გაყიდები არის ყველაზე მნიშვნელოვანი სფერო და მაგალითად ამერიკის ეკონომიკა, რომელსაც ჩვენ ვიზახით, რომ ესეთი მაგრები არიან და ესეთ მაგარი ქვეყანა შექმნეს, მათ შექმნეს ეკონომიკაზე დაფუძნებით. ეკონომიკა კიდე შედგება ძირითადად გაყიდებისგან, იმიტომ რომ გაყიდები არის ის, რაც მუდმივად ამოძრავებს ეკონომიკას, ხვდებით? აქედან გამომდინარე, თქვენთვის, ჩვენთვის, უყოლესთვის მნიშვნელოვანი არის აი ეს თემები დავამკვიდროთ. და ნახე რა ხდება, რომ სცენარის დროს შენ აწყობ რა, შენ აწყობ გზას, თუ როგორ უნდა მიხვიდე ა პუნქტიდან ბ პუნქტამდე. ანუ შენი დანიშნულების მიხედვით მიდიხარ, ესე ვთქვათ, როგორ შენ გინდა, რომ წაიყვანო მოლაპარაკება და არა ისე, როგორც ისაკეთებს. შესაძლოა დღეს გვექნება პირველ ნაწილზე საუბარი. პირველი ნაწილი ნახე რას მოიცავს რა. ეს მოიცავს აი, ავიღე პროდუქტი კორპორატიულ გაყიდვებზე, მაგ დღეს საუბარი, დღეს სხვა ტიპის გაყიდვებზე არის მაგ საუბარი და მაგებს გვექნება, იმიტომ რომ თემების მეტი რა გვაქვს და ჯერ კიდე კარანტინის ბოლო არ უჩანს, ასე რომ ვიქნებით კიდე кайხანი ჩვენ. ეთერში კიდე кайხანი ვისაუბრებთ ამ თემებზე. ამიტომ კორპორატიულ გაყიდვებში ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის? პირველი, რა თქმა უნდა, როდესაც კორპორატიულ გაყიდვებს აკეთებ, ნაცნობები და ვიღაცას უგრეკავდა ის ვიღაცა შენ გეუბნება, რომ რაღაცა მოდი მე ჩემ რეკომენდაციით მიდი იქანაკ, მარტივია რა, ოთო ძალიან ძალიან მარტივია. მაგრამ როდესაც შენ ამ ყველაფერს აკეთებ cold call-ით, ან cold call-ი რას ნიშნავს, იცი რომ სადღაც ნახე ბაზაში, ან Facebook-ში კომპანიის ტელეფონის ნომერი, აიღე ეს ტელეფონის ნომერი და ამ ტელეფონის ნომერზე რეკავ რა. ანუ აზე არახარ სად რეკავ რა, შეიძლება მაქსიმუმ დირექტორის ნომერი იცოდე, ან შეიძლება ეგეც არ იცოდე, ხვდებით? ამიტომ არის მნიშვნელოვანი იქ ნახე სპეციალური სცენარის დადგმა. მაგრამ როდესაც ჩვენ ვყიდით რაღაცას, უნდა ჩამოყალიბდით რას ვყიდით რა. მე როდესაც ტრენინგებს ვატარებდი, ამ ხშირად ვეკითხებოდი ადამიანებს, რას შეკითხვა მოვიდა ერთი ტრენინგი, რომელზეც გამატარეს გაყიდვებზე სამსახურში, ვერ ვიყენებდი რეალურად. მე ჩემი ხედვა მქონდა და ამართლება, თუ ის უფრო კარგად კიდე რატო უნდა ვაკეთო ეს საქმე დოგმირებულად? გეთანხმები, თუმცა თემა ყველაზე მნიშვნელოვანი არის რა, იცი რომ ყველა ტრეინინგში რაღაცა კაი იდეები ყოველთვის არის. ეს კაი იდეები უნდა წამოიღო, რომელსაც შეინახავ შენთვის, ხვდები? და რაღაცის გამოყენო, რომ ეს არ ნიშნავს, რომ იმის მიხედვით ნუ იმუშაო, ხვდები? თუმცა სადაც ჩვენ მუშაობთ, იგივე ჩვენი კომპანია როგორც მუშაობს, ჩვენ მუშაობთ თავიდან ბოლომდე სცენარების მიხედვით. სცენარის მიხედვით არის რა, წინას როგორ დაწერილი, როგორ უნდა ემსახუროთ კლიენტებს რა და სად უნდა წავიყვანოთ, როგორ უნდა წავიყვანოთ და ყველა კომპანიაში ესე მქონდა ბოლო პერიოდსაც ხავდი და ჩემ ძალიან ბევრ კლიენტსაც იგივე თემა გავუკეთე, რომ ზუსტად ანალოგიურად ემუშავათ მათაც რა. ვთქვით და ახლა მანდ როგორი სიტუაცია არის სცენარი, როგორ დგება სცენარი? ანუ ძალიან გაყიდვების ეტაპი იყოფა რაღაცა პროცესებად. თქო ჩვენ ახლა მსაუბრობთ კორპორატიულ გაყიდვებზე, ხო? კორპორატიულ გაყიდვების მთავარი იდეა არის რა, ნაწილ-ნაწილ გავყავით. პირველი ნაწილი არის რა, რომ აეგეთ cold calls აკეთებ, ანუ ციუზარს აკეთებ და ურეკავ ვიღაცას, ვის აზზე არახარ საერთოდ ვინ არის რა, ხო? ხვდები ვიღაცასთან, ადმინისტრატორთან, call center-ის ოპერატორთან, ან სადღაც სხვაგან და შესაბამისად უნდა ცადო, რომ გადაერთო სადღაც სხვაგან, ხო? ანუ შესაბამის პირთან. რა, ამიტომ არის ნახე ეს სცენარი არის რა, პირველი ეტაპი არის call center-ის ან ოფის მენეჯერის ჩამოშორება. ეს არის რაღაცა პირველი ეტაპი. მეორე ეტაპი არის ნახეთ როგორი რაღაცა, რომ ხო დაგაკავშირეს იმ ადამიანს, ვისაც ეხება ისაკითხი, რასაკეთებს შენ რეკავ რა. მე იმის ამოცანა არის რა, რომ ამ ადამიანს უკვე ადგე
და ესე ვთქვათ, დაუნიშნა შეხვედრა. რატო? იმიტომ რომ კორპორატიული პროდუქტების გაყიდვა ტელეფონის საშუალებით ფაქტიურად არის შეუძლებელი. ანუ გაგიჭირდება, ანუ შეხვედრა გაგიჭირდება. იმის გამო მიუხედავად რომ დღეს ახლა სხვა რეალობაში ვარ, ანუ ართულია რომ გაყიდო ტელეფონის საშუალებით კორპორატიული სერვისი, ფაქტიურად შეუძლებელი არის რა. თუმცა მე მაინც მივესალმები იმას, რომ ერთ შეხვედრით დამთავრდეს ეს ყველაფერი, მაგრამ მაინც გააჩინე რა პროდუქტზე არის საუბარი. ახლა ზოგი შემთხვევაში ვერ გააკეთებ ამას, ლოგიკური არის რა. ხო, აქ ყველაზე მიჯი კარგი რა არის, რომ დიდ კომპანიაზე როგორც არის ახლა ბანკები და ისინი როგორც არის საუბარი, იქ თუ საუბრო ჩვენ საქართველოს რეალობაში ვთქვათ, ძალიან მარტივი არის შესაბამისი პირის მოძებნა, იმიტომ რომ ვიღაც ადამიანის გავლი და სხვა ადამიანის რეკომენდაციით ვიღაც ადამიანს მაინც მოძებნი რომელიმე ბანკში ან დიდ ორგანიზაციაში და დაკავშიროს პირობითად ვიღაც შესაბამის მარკეტინგის დეპარტამენტს, რომელიც არის შემსყიდველი იმ სერვისის, რა სერვისებს თქვენ ყიდით, ხო? ხო, ამიტომ ჩემ თქმა იქნება, რომ ასეთნაირად შეხედოთ ამ საკითხს, რომ კარგია როცა ნაცნობობით მივიდივართ სადღაც, მაგრამ ჩვენ ვიყოთ მზად, რა თქმა უნდა, ყველაზე რთული საკითხისთვის, ხო ხდებით? ანუ თუ ჩვენ ემზადებით როგორც ჯარი და სეილები, ეს არის ჯარი, ჩვეულებრივი, ამ შემთხვევაში დიდი მნიშვნელობა აქვს რა, ასეთ მომზადების ხარისხს. თუ ჩვენ ემზადებით როგორც ჯარი, მაშინ გვჭირდება, რომ ვიყოთ მზად ყველაზე ექსტრემალური სიტუაციებისთვის, თუმცა შეიძლება ეს ექსტრემალური სიტუაციები არ დაგჭირდეს. ამიტომ ხა მაგ მიმართულებით წავალ და მაგ მიმართულებით აგეხსნით რა. ხო, ყველაზე მთავარი რა არის, რომ ძალიან ხშირად ყოფილა ეგეთი შემთხვევა, ძალიან ხშირად ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ ეკითხებოდი ხოლმე, რომ რას ყიდი? აბა, ოი, მე ვყიდი სერვისს, მე ვყიდი რეკლამას, მე ვყიდი რაღაცას, არ ვიცი, საკანცელარიო ნივთებს, მე ვყიდი პროგრამას, მე ვყიდი რაღაცას, არ ვიცი, რაღაცა დანადგარს. ყველაზე მნიშვნელოვანი არ არის ის, თუ რას ყიდით თქვენ. თავი ყველაზე მნიშვნელოვანი არის რა, რომ იმ კლიენტს რა უნდა. იმიტომ როდესაც თქვენ დაიწყებთ გაყიდვას თქვენი მიზეზებიდან გამომდინარე, რომ მე მინდა ეს გავყიდო იმ ამინ არეკლის, არის რა ინტერესებს თქვენი მიზეზები. აგრეთვე არის რა ინტერესებს რეალურად თქვენი პროდუქტი. არს თქვენ არ აინტერესებს რა, არას რო გეუბნებათ კლიენტი, ეს არ ნიშნავს იმას, რომ გეუბნებათ პირადად თქვენ არას, თქვენ არეოსებით. ეგენი არ არის. იმ ადამიანს აქვს თავისი თემა, ბიზნესზე, B2B გაყიდვებზე გვაქვს საუბარი, ბიზნესზე გვაქვს საუბარი. ბიზნესის შემთხვევაში ყველაფერი ძალიან მარტივია. იმ ადამიანს ჭირდება რაღაცა თავისი შედეგები. ამიტომ პირდაპირ უნდა უთხრა ის შედეგები და იმუშაო იმ შედეგებზე, რა შედეგებსაც ის მიიღებს რა. ანუ პირდაპირობითად რომ ვთქვათ რა, თუ არის საუბარი რეკლამის გაკეთებაზე, ხო? რეკლამის შემთხვევაში რა საკეთებ? რეკლამის შემთხვევაში ანუ სულ არის ორი ვარიანტი არის რა, რომ რა შეიძლება იყიდოს კომპანია თქვენა. ერთი არის გაყიდვების და შემოსავლების ზრდა, მეორე არის ხარჯების შემცირება. ანუ რა პროდუქტსაც არ უნდა ყიდით თქვენ, რომელშიც ფულს გადაიხდის კომპანია, ლოგიკურად მიდიხართ ან ერთ მხარეს, ან მეორე მხარეს, ხდებით? ამიტომ თავიდანვე ძალიან კარგად უნდა იცოდეთ, რას ყიდით თქვენ. აი ხა თქვენ სეილები ხართ, ხო? საბოლოო ჯამში კორპორატულ გაყიდვებში ასაკეთებთ რა, ხარჯებს ამცირებთ თუ მოგებას ცდით? დაფიქრდით მაგაზე, იმიტომ რომ მთელი თქვენი სცენარი საბოლოო ჯამში მაგაზე უნდა იყოს აწყობილი. რატო იცით? იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც თქვენ შეხვდებით და ბიზნეს ურთიერთობაში დაიწყებთ საუბარს, ყველაზე მნიშვნელოვანი მთავარი მესეჯზე უარს არ გეტყვით. მთავარი მესეჯი ამ შემთხვევაში არის კორპორატულ გაყიდვებში ან ერთი, ეს არის ან ხარჯების შემცირება, ან შემოსავლების გაზრდა. ანუ ნახ, ძალიან მარტივად გასნა. დაიკიდეთ ყველაფერი, ვაფშე ყველაფერი დაიკიდეთ, რასაც გეუბნებათ. იდით კორპორატულ თემებს ისწოდეთ. იდით ან ხარჯების შემცირებას, ან გაყიდვების ზრდას. მთელი თქვენი სცენარი უნდა იყოს აგებული იმაზე, თუ როგორ დაარწმუნოთ კლიენტს ანერჩი ან მეორეში. საბოლოო ჯამში, ხო ის კომპანია რატო ყიდულობს ფულს, რატო იხდის რაღაცაში? კომპანია ერთი რაღაცის გამო აკეთებს ამას, ეს ერთი რაღაცა არის მოგების მაქსიმიზაცია. ამიტომ როგორც არ უნდა შეხედოთ საბოლოო ჯამში, მაინც მივდივართ მოგების მაქსიმიზაციამდე, რა. ხო, ეხლა ნახე რა არის, კიდევ ერთი არის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმისთვის როგორ ლაპარაკობ გაყიდვებში, რა. ანუ ვიღაცა ტიპები რომ მირეკავენ, რომ აი იცი თქვენ დაზღვევა, აი ხო არ გიფიქრიათ რომ დააზღვიოთ რაღაცა თქვენი მანქანა, კომპანია, რაღაცა ჩვენ შემოთავაზება გვაქვს და ნუ როგორ არის, ეს ხშირად ვეუბნები რომ არა, ხო არ მინდა, მადლობა და მე უნებ, კაი, მაშინ მითხარ როდის დაგირეკო? ო, ვისაი, იქით დეკემბერს დამირეკე, წლის ბოლოს დამირეკე და ვიშოვებ, ხო? იმიტომ რომ არ მაინტერესებს, მაგრამ შეიძლება ხო ძალიან კაი რაღაცას თავაზობენ.
აზი არა ვარ, მაგრამ მე მაინც ეს დამოკიდებული ვარ, იმიტომ რომ ალბათ არა ვარ მზად იმისაც, რომ რაღაცა ვიყიდო, ხო ხტები? იმიტომ რომ მე მირეკავენ და თავაზობ ნახა. ამიტომ უნდა მომანდო, მაგრამ რაღაცა მნიშვნელოვანი უნდა მითხრა, ხტები? ეს რაღაცა მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში არის კომპანიების კვალობაზე ან ერთი ან მეორე რა, რატო იცი? იმიტომ რომ ერთის და მეორეც აინტერესებს კომპანიის გენერალურ დირექტორსაც და დამფუძნებელსაც. რა თქმა უნდა, ელაპარაკოთ ისეთი ენით, რომელიც იქნება საინტერესო მათთვის, ხო ხტები? რატო იცი? იმიტომ რომ ვერავინ არ შეგეწინააღმდეგებათ, ანუ კომპანიაში მანდა მიხვალ დირექტორამდე, ან შესაძლოა მარკეტინგის დირექტორამ, ან ლოჯისტიკის, ან ნებისმიერ ეგეთ ტიპზე, ანუ არავინ არ გეტყვით უარს იმაზე, რომ თქვენ შეგახოთ შესაბამისი ადამიანი, თუ თქვენ სწორედ ეუბნები და თუ თქვენ ეუბნებით ეგეთ რაღაცაზე, ძალიან ბევრი ადამიანი გამარჯობა, ასე იცი, ჩვენ აი ამ კომპანიიდან ვარ და თქვენ თუ შემოთავაზება მაქვს, ნუ კი ბატონო, მე კი ბატონო, აი მეილზე შეგიძლიათ გამომიგზავნოთ, კი აუცილებლად გამომიგზავნოთ და მე დაგირეკოთ, კი დამირეკეთ აუცილებლად. ნუ აკეთე მოვიშორე, ხო? ანუ არის იცი, ყველაზე საინტერესო ბიზნესი არის ეგეთი რაღაცა რა, რომ ძალიან კარგად უნდა გესმოდეს, როგორ ვაწყობ სცენარს. ანუ სცენარის აწყობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. თუ ჩვენ სცენარი აუ სცენარის იდეა რა არის? ნახე, ამ პირველი სცენარი აიღოთ კორპორატული გაყიდვების შემთხვევაში. პირველი სცენარი არის ძალიან მარტივი რამე რა. ბრეკაუტ, ვიღაცა იღებს ტელეფონს და უნდა დაგვაკავშიროს შესაბამის ტიპთან. ხო? თუ ამ ვიდეოს უყურებ და მე ადგები და დაიწყებ ამის მცდელობას, პირდაპირ გეტყვით, არაფერი არ გამოგივა და მე იტყვით, რომ აი დათო ბანზია და ასე არა. არ ჯერ უნდა დაჭდეთ და დაწეროთ ის, თუ როგორ უნდა ელაპარაკოთ რა. ხა რიცგან შედგება ნახ სცენარი? სცენარი შედგება, თავიდან აკეთებ ჩონჩხს. ჩონჩხი რა არის ნახ სცენარი? პირველი გამხსნელი, პირველი A დავარქვათ, A ტექსტი, ესე ვთქვათ, რომლითაც შენ იწყებ საუბარს. ან პირველი ტექსტი. მეორე ტექსტი არის B, შეიძლება იყოს B, შეიძლება C, D, E, შეიძლება უამრავი იყოს, გააჩნია რა ზე არის საუბარი, თუმცა თავარი იდეა არის რა, რომ მარტივად შევხედოთ რა, როდესაც ჩვენ ბრეკაუტ შესაბამისად call center-ში სადღაც რა, რაღაც ტელეფონის ნომერზე ჩვენ გვაქვს არავითარი პროდუქტის გაყიდვაზე, არავითარ შეხვედრაზე, არავითარ არაფერზე არ ფიქრობთ გარდა ერთისა. ფიქრობთ იმაზე, რომ დაგვაკავშიროს შესაბამისი ადამიანი, რომელიც არის დაინტერესებული, რომელიც პოტენციურად არის გადაწყვეტილების მიმღები რა. სულშო ძალიან კარგი არის პირდაპირ დირექტორზე გახვიდეთ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ დირექტორი თუ თვითონ მიიღებს გადაწყვეტილებას, ხო ძალიან კარგი, თუ თვითონ არ მიიღებს გადაწყვეტილებას, დაადელეგირებს ვიღაც ადამიანზე, აი იმ ვიღაც ადამიანზე რომ დაადელეგირებს, ანუ ძალიან მარტივად დაელაპარაკებით იმას, იმიტომ რომ დირექტორიდან მოვიდა დავალება რომ მიხედე ამათ რაღაც საინტერესო შემთავაზება, ანუ დაელაპარაკე, ხო? თავისთავად და ნახე კიდე როგორი მომენტი არის რა. ხო, რო გავაგზავნოთ რა. ანუ სცენარს აკეთებ. სცენარის შემთხვევაში არის A ტექსტი, რითაც იწყებს საუბარს რა, ანუ გამარჯობა და რაღაც, ხო? B არის რა, რო B არის მეორე ეტაპი, ანუ ის თემა, რომელიც ანუ ყველაზე მარტივია ვიღოთ, არის AB, ყველაზე მარტივი რა. ანუ A არის რითაც იწყებს საუბარს, რაღაცას ეუბნება ყველაზე მნიშვნელოვანს, ის სავარაუდოდ რაღაცა პასუხს გეუბნება, იმას ხურავ, გადადიხარ B-ზე და B არის პირდაპირ უკვე დახურვას პახოდო რა, ანუ მიკავს უკვე იმაზე რომ გადაგხვდება შესაბამის ადამიანთან რა. თუმცა ყოველთვის არ ამართლებს ესეთი ის სცენარის გეკეთება, შეიძლება იყოს A B C რა. ანუ A არის ტექსტი, რომელსაც იწყებ, ესე ვთქვათ, ამ ყველაფერს. B არის რაღაცა ინფორმაცია, რომელიც დამატებით უნდა მიაწოდო და C არის უკვე კონკრეტული დახურვა. ანუ ხო გეუბნები, ტექსტი არის, ანუ ჩონჩხი არის რა. წარმოიდგინე როგორ აი მაგას როგორ აწყობ ხე გეტყვი რა. აწყობ თითქოს ელაპარაკები იდეალურ ტიპს. ანუ იდეალურ ტიპს, რომელიც მოგყვება ყველაფერზე რა. ანუ ნახე რა არის, გამარჯობა, მე ვარ დავით კენჭაძე, მე ვაკეთებ ამას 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 ამას, ვინო არ ეს თუ ხსმენია ჩვენი კომპანიის შესახებ? არ ხსმენია, ძალიან კარგი, ჩვენი კომპანია აკეთებს ამას, აი ამას უზრდით, აი ამ შემოსავალს უზრდით აქ, ამოდროულად ვამცირეთ აი ამ თოსეზით ხარჯებს და საბოლოო ჯამში უზრდით ჩვენ კომპანიის მოგებას და მე ვარ, თუ შეიძლება დამაკავშირეთ იმ ადამიანს, ვინც არის დაინტერესებული აი ამ სახის მოგების გაზდაში. ვინ არის თქვენთან ეს კომპანიაში? ვიღაცა ბესო არის, კი ბატონო, ბესოსთან დამაკავშირე, თუ შეიძლება და გაკავშირებენ ბესოსთან. ხო, მე ესე მარტივი სცენარი, სადაც ხდება ადამიანი შეკითხოს არგისონს და პირდაპირ
მოყვება რა, თქვი? ან A-ით იწებ B არის რაღაცას რა საუბრობ, თუმცა გააჩნია რა, კიდევ შეიძლება ხოლმე სხვა სხვა სცენარიზე იყოს, შეიძლება ბევრი. ანუ ეს მერე ეტაპზე ანუ შეხვედრაზე როდესაც მიდიხარ, მაგას ალკე გასწავლით მერე რა, იმიტომ რომ ის კიდე ცალკე საინტერესო ნაწილი არის ძალიან რა. აა ხო, მანდრას აკეთებ, ხე? აა ესე იგი A გაქვს, ანუ პირველი რითაც ხსნი, B რასაც ეუბნები და C რო ითანხმებ, რომ დავაი დამაკავშირე შესაბამის ტიპთან. ანუ არის რომ დიალოგის განმავლობაში, ანუ შენ იცი რა, შენ იცი კიდევ ერთხელ ვიზახ, ცივსისხლიანი ხარ რა, სეილში ხარ აბსოლუტურად ცივსისხლიანი და შენც აბსოლუტურად არავითარ იმას არ აქვს მნიშვნელობა, იქენ უხე შეგეუნება კონცენტრის ტიპი, კიდია აა გითიშავს, კიდია არ გაერთებს, კიდია რატო? იმიტომ რომ ნოლი ემოცია, ნოლი ემოცია ბიზნესში არის მარტო ლოგიკა, ნოლი ემოცია. ამიტომ მაქსიმალურად იყავით ლოგიკურად, ასე ვთქვათ, მომზადებულები აი ამ მოლაპარაკების დროს. მან კიდევ ერთ ძალიან დიდი ნიუანსი არის, ძალიან მაგარი რამე არის რა, ნახე? რომ შევდო მომზადო ყველა შესაძლო შეკითხვისთვის, წინააღმდეგობისთვის, რომელიც შეიძლება დაგისვას იმ კონცენტრის ოპერატორმა. რა შეიძლება იყოს ახლა ეს უი ჩვენ უკვე თანამშრომლობთ ასთან. არა, არა, არავინ არ გჭირდება დირექტორი, აქ არ არის ესეთი ადამიანი, არ ყავს ვინც მაგაზე იმას მეილზე გამოგვიგზავნეთ, სხვა დროს დაგვირეკეთ. ეს არის აუ, რავის კიდე უამრავი რაღაც, აი შეგიძლია უამრავი ეგეთი ეს თქო შეკითხვა ჩამოწეროთ, რა შეკითხვებით შეიძლება იყოს აი თქვენ რა შეხვედრა, შეკითხვები შეხვედრია და მე შევისწრები რომ მაგაზე პასუხი გავცე, ესე ვთქვათ რა. ხო, ანუ ნახე არა, ანუ ვაკეთებ რას რომ ვიდეო მიძახ კიდევ ხო, ვარ ცივსისხლიანები, გვაქვს დალაგებული A პუნქტი, B პუნქტი და C პუნქტი. C პუნქტი არის პირველი სცენარის პირველი ნაწილი, ანუ ჩვენი მიზნის დასახვის, ესე ვთქვათ, საბოლოო შედეგი. ეს არის რა, ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის გაკვირდებში, რომ გაკვირდებში ძალიან ბევრი ადამიანი მიდის როგორც ემოციურად და ინტუიციურად, რომ აი ესე გავაკეთებ, ისე გავაკეთებ, ისე გავაკეთებ. კი, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრს გამოზდის ეს, მაგრამ გამოზდის რა არის ხარჯზე, იცი რომ ჩვენ გვაქვს სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, ну, ანუ ნაკლები გამოცდილება, მაგრამ გვაქვს რაღაცა ინტუიცია, ანუ გვაქვს კარგი პროდუქტი, რომელიც ისედაც გვიბიზგებს ამ ყველაფერს. მაგრამ ამ კიდე მეორე არის მნიშვნელოვანი, ნახე? შეიძლება მე ვარ დირექტორი ამ ფლობელი კომპანიის და ჩემთვის მარტივი არის აი ამ ყველაფრის გაკეთება რა. მაგრამ ეს კი არის მარტივი ჩემთვის, ეს რო გავაკეთო, მაგრამ ჩემ თანამშრომელს რო ვასწავლო, გავიგე ხო, მე დავდივარ ამ გაკლოზე, რომ ჩემ თანამშრომელს რო ვასწავლო ეს ყველაფერი, ხდება ზართულია. ამიტომ გჭირდება სისტემის გაკეთება. ამ სისტემას, ესე სისტემა დაწერილი და სხვადასხვა ჩვენ დავიწყეთ ახლა ძალიან საინტერესო პროექტის გაკეთება. ეს არის ონლაინ ინსტიტუტის გაკეთება. ეს იქნება, ასე ვთქვათ, softy framework-ი, სადაც იქნება შესაძლებელი ფაქტორი ნებისმიერი რაღაცის ნებისმიერი სასწავლო მოდულების ჩასმა შეგვიძლია, რომელიც თავის ტესტირებით და ყოველფრით, ანუ აწყობისთვის ფანტასტიკური შესაძლებლობა გექნება და ერთ-ერთი პირველს ვაკეთო ჩვენი კომპანიისთვის, რატო არ მაგას საგეხსნით, იმიტომ რომ ჩვენი მე ვთქვი გამიჭირდა რა, ანუ ჩვენი კომპანიაში არის 80 ადამიანი, ძალიან გამიჭირდა ყოველთვის ამ ყოველფრის ახსნა, კი რა თქმა უნდა ვიდეოები არის პირადად ძალიან ბევრს საუბრები, მაგრამ სისტემური ხასიათი არა, ამიტომ მივედით ამ სისტემურ ხასიათამდე რა და ყოველთვის არის აი მე როგორი ტიპი ვარ, მე მეზარება ხოლმე რა რაღაცეები რა, მეზარება ხოლმე, მოფიქრება რომ როგორ წავიდე რა, როგორ გავყიდე, ამიტომ მარტივი სქემა მოვიფიქრე, რა თქმა უნდა სცენარების გაკეთება ჩემ მოფიქრებული არ არის, თუმცა აი ეს მეთოდოლოგიები, ეს რაღაცა შეკრული გატესტილი, რომელიც ძალიან საკაიფოდ მუშაობს და ნახე რას მოყვებით რა, ანუ A ვიცით რომ ეს არის A, B ვიცით რა არის B, C ვიცით რა არის, მოდის რა აი ამ ვარი, აი ამ ამის დროს არის თეორიულად რო გითხრათ, შესაძლებელი არის ალბათ 40-50 სხვადასხვა ტექსტი რო გითხრათ იმ კონცენტრის ოპერატორმა რა. მაგრამ რო დავაჯგუფოთ შინაარსობრივად ეს დაახლოებით გამოვა, ну ალბათ არის 10 სხვადასხვა ვარიანტი რა, ну მაქსიმუმ 15 რა, რომელიც შეიძლება გითხრათ ამ ადამიანმა. მაგრამ ეს არ არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში. ყველაზე მნიშვნელოვანი არის როგორც ცენტ ამაზე პასუხებს რა. პასუხების გაცემას აქ თავისი წესი. ეს წესი არის ეგეთი. ჩერე უნები რაღაცას კარგს, მერე ხურავ აი ამ წინაამდეგობას და მერე უსვავ შეკითხვას. ხო? და ახლა მოდი წარმოვიდგინოთ ახლა რაღაცა ეს სიტუაცია, რომ მე იგივე ჩემ მაგალითს ავიღებ, აი საკონსულტაციო სერვისებს როდესაც ჩვენ ყიდით, ანუ როდესაც არსებობდა ეს კომპანია დავითგენჯანის საკონსულტაციო ჯგუფი, რომელიც ნუ მე გარდაიქმნა აბსოლუტურად სხვა მიმართულებით და ეს კომპანია არ არსებობს დღესდღეობით. მაშინ როგორ ვაკეთებდით?
და სხვა შეიძლება ძალიან წარმატებულად დაკეთებდნენ აი ყველაფერს, ურეკავდნენ სხვადასხვა ტელეფონის ნომერზე, ფაქტობრივად ვინც შეხვდებოდა ყველას ურეკავდნენ. ну, ყველას ვისაც ვთქვათ ლოგიკურად ეკუთვნოდა და საინტერესო შეიძლება ყოფილიყო ჩვენთვის, ხო? ამიტომ ურეკავდნენ და ის რაც ეუბნებოდნენ რა. გამარჯობათ, ჩვენ გირეკავთ დავიგეჯეთ საკონსტატაციო ჯგუფიდან, ჩვენ კომპანია, რომელიც ვეხმარებით კომპანია ჩვენს კლიენტებს მოგების ზრდაში. აი, პირდაპირ ძალიან მარტივი სცენარი იყო რა. და ჩვენ კომპანიის შესახებ თუ გსმენიათ რაიმე, მეკითხებოდი ის გეუბნებოდა რომ ან კი ან არა. ა არა, თუ გეუბნებოდა არა, ვიცით რას გეუბნებოდით რა, ანუ ეს იყო B პუნქტი რა. ები, მაგრამ როგორ ხომ ეს სცენარი აწყობილი რომ B-ის გეუბნებოდით ყველა ვარიანტში რა, რომ კი ვიცი თქვენ შესახებ ან არა, ჩვენ მაინც გეუბნებოდით რომ B, ოკეი, ძალიან კარგი. ну би რა იყო ესე მაგ მოგიყვებით და ჩვენ ვართ აი ეს ვაკეთებთ ამას საბოლოო ჯამში ჩვენ თანამშრომლე ჩვენ კლიენტები იღებენ შემოსავლის და სადღაც აა 10-20%-ამდე ერთ წელს განმავლობაში მე ვფიქრობ რომ თქვენ დირექტორისთვის იქნება საინტერესო ეს მოგება ხომასეა ანუ თუ შეგიძლიათ რომ დამაკავშიროთ აი ეს იყო უკვე C-ის მცდელობა ანუ C-ზე გადავდიოდით სადაც დახურვა იყო რომ თუ შეიძლება დირექტორს დამაკავშიროთ ახლა ნახე პასუხი რა იყო ესე კი მესმის, მაგრამ იქნებ მეილზე გამომიგზავნოთ. ну ამაზე არსებობს სტანდარტული პასუხი რა, რომ პასუხი უნდა მოიფიქრო წინასწარ მოკლედ რა, რომ იმიტომ ხო იცი რომ მეილზე გამომიგზავნეს ვიღაცა გიტყვის რა. ანუ პასუხი უნდა კონდეს, თან როგორი უნდა იყოს პასუხი ეს ძალიან დიდი მადლობა აი ამ შეთავაზებისთვის. ანუ ნახე, პირველს ვეუბნებით რაღაცა კარგს რა, დიდი მადლობა შეთავაზებისთვის, მაგრამ ეს რა არის სამწუხაროდ ჩვენ იმდენად ბევრი რაღაცის ჩვენება გვინდა თქვენი დირექტორისთვის, რომლის ფიზიკურად გამოგზავნა მეილზე არ არის შესაძლებელი. აი ეს ნახე, ეს არის მეორე ნაწილი რა, რომელიც სადაც ქვია დახურვა რა ამ შემთხვევაში, ნახე. და მესამე რა არის, მესამე ვიძახით რა, რომ ყოველთვის შეკითხვა გავაკეთოთ. ამიტომ იქნებ ისე გააკეთოთ, რომ ჩვენ მოახერხოთ და თქვენს დირექტორს დაველაპარაკოთ ამ თემასთან დაკავშირებით, იქნება დამკავშიროთ, ხდები? კიდე შეიძლება გითხრას ამ ნახე, 15 ნაირსახეობა არის ამ წინა ამბეგოების რა გეუბნება რა, რომ კი, მაგრამ ახლა დაკავებული არის და ამიტომ ახლა არ შემიძლია რომ თქვენ დაგაკავშიროთ რა. ну მაშინ რა არის, ხა მანდ ორი ვარიანტი არის რა. ნახე, პირველი კარგი ვარიანტი არის რომ მოგცეს ტელეფონის ნომერი. ცუდი ვარიანტი არის რომ არფერი არ გამოვა, ხო? საშუალო არის რომ შეუთანხმდე როდის დაურეკო რა. ხო? ურეკავ კიდე ეუბნები რომ დიახ მესმის რომ დაკავებული არის, ხო, აქ თქვენი წარმატებული კომპანიის დირექტორის ხანდაა დაბა როგორ უნდა იყოს. მაგრამ ერთი თხოვნა მექნება თქვენთვის, თუ შეგიძლიათ რომ მის ტელეფონის ნომერი მომცეთ და მე პირადად უკვე დღის ბოლოსკენ დაურეკავ, რადგანაც ის მას მეტი დრო იქნება, იმიტომ რომ მე ვიცი დარწმუნებული ვარ რომ ის სერვისები მისთვის ძალიან საინტერესო იქნება, რომ ეს მის მოგებას გაზდის, ალბათ მაგაზე ფიქრობს, შეხვედრას ალბათ მაგიტომ აქვს ეხლა, იმიტომ რომ მთელი დღე მაგაზე ფიქრობს თქვენი დირექტორი, ხო? და ამ დროს იღებ რას, რომ არა მე არ მაქვს უფლება რომ მოგცე ტელეფონის ნომერი. კეთილი კი ბატონო, მაშინ თუ შეგიძლიათ რომ მითხრათ როდის განთავისუფლდება თქვენი დირექტორი და ზუსტად მაგ დროისთვის დაგირეკავთ. ანუ მთავარი იდეა რა არის, იცი რომ არ ნებდები რა, ანუ ყველა სიტუაციიდან უნდა გამოიყვანოს შენი საუკეთესო ვარიანტი, ხდებით? ყველა შეიძლება. ნახე, ჩვენ უკვე თანამშრომლობთ სხვასთან. ძალიან კარგი მიხარია, რომ თქვენ ჩვენს კონკურენტებთან თანამშრომლობთ, ნახე? მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თქვენი დირექტორი ახან ასეთი წარმატებული კომპანიის ხელმძღვანელია, ვფიქრობ, ყოველთვის იქნება დაინტერესებული ალტერნატიული შემოთავაზების მიღებით, იმიტომ რომ რა იცი რა ხდება, იქნება ბაზარზე სიტუაცია შეიცვალა, ან იქნება ჩვენ ახალი ტექნოლოგიები გვაქვს, ან რაღაცა ჯანდაბა გვაქვს ახალი, რომელსაც შეუძლია კიდე უფრო მეტი ფული მოიტანოს, უფრო მეტი ფულის მოიტანოს, შეუნდა ხომ უნდა თქვენ დირექტორს, ხო, ხო ესეა. და ყოფილა როგორ შემთხვევაში შეიძლება იყოს, იცი, კონცენტის ოპერატორმა ან ადმინისტრატორ გაჭედოს, გაბრასდეს ამ ყველაფერზე და შენ შეგიძლია გააგრძელო რა, ანუ მიწოლა შეგიძლია გააგრძელო რა, სხვა შეიძლება საინტერესო, ანუ აგრძელებ მიწოლას და როგორ ის არის, იცი, რომ ახლა თუ ხართ ეს ადმინისტრატორები, აქ თუ კონცენტრის ოპერატორი, რომელთაც ეს რაღაცა მიგიღია თქვენს თავზე, აი არ მიწყინოთ, ხო? იმიტომ რომ შეიძლება თქვენ წარმოშთ მეორე მხარეს, თავარი არის ცოდნა და რო ამოიყენებთ ამ ყველაფერს, ამიტომ მე ხო ვცდილობ, რომ
ღია თაგეხსნათ ეს ყველაფერი, თან რაც ყველაზე მთავარი არის, ეს არის პრაქტიკული რა. ციგნშია ეს, რასაც მე ახლა გიყვები, არსად არ არის. არ წერი, არ მინახე მე თვითონ მაგ აკლიუს აკეთხული სადღაც 100 წინი. არსად არ წერია ეგეთი რამე რა. თორე ეს როეწერ ხო ძალიან მარტივი იქნება, ხვდებით რა. ხო, ამიტომ ვაკარო, ანუ ყოველთვის მიყვები და მიდიხარ იქ სადაც შენ გინდა რა. ანუ ეს არის რაღაცა სწორხაზოვანი მიდგომა, რომ ნელ-ნელა მიდიხარ და აწვევი. ანუ ყველა ამ შესაძლო ვარიანტზე რა რაღაცა პასუხი რა. ეხლა შეკითხვა მაქვს რა, რომ ნუ ნიამ ერთ დაარეფრეშო. შეკითხვები მომწერეთ რა, შეგხვედრიათ თქვენ მაშინ, როდესაც call center-ში რეკავდით და ცდილობდით დაკავშირებას, რას პასუხობდნენ და მე გაგცემთ სავარაუდო პასუხებს, როგორ შეიძლება რომ გამოძვრეთ აი ამ კონკრეტული სიტუაციიდან. ესე იგი ძალიან ბევრი კომენტარია, მაგრამ ცოტა დაგვიანებული. მოკლედ ამ Facebook-იდან Instagram-ს უნდა გადავიდე, იმიტომ რომ აი, ესე იგი იმ ტრენერებს ეთყობა 99-ად წაკითხული, ხო. მადლობა საინტერესო ჩარტვისთვის, რა წიგნებს გირჩევთ გაყიდვების დასახვედრად? ისეთი, რომელიც ქართულადაა ნათარგმნი. მარიამ, ქართულად წიგნები არ არის ფაქტიურად, ასე რომ დაივიწყე ეგ თემა. ქართულად გაყიდოს ვერა. სწავლა თუ გინდათ, მეგობრებო, მინიმუმ ერთი ენა უნდა ისწავლოთ, რა. მინიმუმ ინგლისური უნდა ისწავლოთ. სხვა შანსი არ აქვს. ვერასდროს ვერაფერს ვერ მიაღწევთ, თუ მინიმუმ ინგლისური არ იცით. ჩემი რეკომენდაცია არის, რომ ინგლისური და რუსული უნდა იცოდეთ უმაღლეს დონეზე. უი, ეხა დიდი ვარ და მე ბავშვობაში არ სწავლობდი რუსული ოკუპანტების ენა, არის ხო, რას მე ზუსტად რომ თუ თვლი რომ ოკუპანტი არის, ზუსტად ოკუპანტების ენა უნდა ისწავლო ძალიან კარგად, იმიტომ რომ შენ ინტერესს უნდა ისწავლო ძალიან კარგად, თუმცა არ მინდა პოლიტიზირება და ეხა რაღაცა გლობალურ თემებზე საუბარი, მაგრამ უნდა იცოდეთ ეს ყველაფერი, რატო? იმიტომ რომ აუცილებელია. გინდათ ფული? ფული თუ გინდათ, ეს უნდა იგააკეთოს, მაგრამ ფულს ვერიშოვით რა. გამორიცხულია, რაღაცა დონეზე მაინც უნდა იცოდეთ რა. ტრეინინგების 80% მხოლოდ კალამი და წიგნი მომაქვს ხოლმე. აი, კალამი მეც მაქვს. პროდუქტი არავის უკვირს, თავარია როგორ ყიდიო. მართალია, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორ ყიდი ამ ყველაფერს, თუმცა პროდუქტი თუ არ ვარ და აზრი არ აქვს, ესე ვთქვა ამ ყველაფერს. აი, მოდი ამებს დაუბრუნდები. აი, მოდი ალბათ თქვენ დაამატეთ აქ შეკითხვები და მე გიპასუხებთ ამ შეკითხვებზე რა. იმიტომ რომ ასე ცოტა ასე თქო თემატურად ვიჭრები და ვფიქრობ არ არისო კაი იდეა. კაი, ეხლა ნახე რას ვაკეთებ. მოდი დავაკავშირე დირექტორს და პოსგონია რომ დირექტორი არ არის და მარკეტინგის მენეჯერი არის, რომელიც იქნება აი ამ ყველაფრით დაინტერესებული და მასთან დაკავშირებთ. ნახე, უკვე ნახე ეს პირველი ეტაპი სცენარის გავიარე. ყველაზე მნიშვნელოვანი არის რა, რომ როგორ აი ისე მოდი მან მეორეს გადავალ კიდე კარგად მინდა რომ აგიხსნათ რა. ანუ მიდიხარ, ერთი არის ყოველთვის სცენარში და ყოველთვის გამხსნელი შეკითხვა, ანუ რითაც იწებ გაკითხვას, ეს არის პირველი. B არის რა, რომ რაც შეიძლება შენ უთხრა და დაგჭირდეს, ანუ როგორი მომენტია იცი რომ აი როცა რეკავ ხშირ შემთხვევაში შენ კომპანიაში ეს ფაქტი არ იციან რა, ან იმ ადამიანმა არ იცის, ხვდები? ამიტომ კარგი არის რომ გაამახვილო, ხვდები? თან შენი კომპანიის შეფუთვა ხო ძალიან საკაიფოდ იცი, სავარაუდოდ რა. აქედან გამომდინარე რომ ფიქრობ რომ ძალიან გაგისწორდება და ცოტა სხვანაირად ილაპარაკებ, ხვდები? რომ იმასაც მაგრა გაუსწორდა სისტემა, რომ ე ბიჭო, ესენი მოიც მაგარი როჟები არიან და აზრო ჩამოუთვლი რომ მე ამის წარმომადგენელი ვარ საქართველოში და რაღაცა ხო არ იცის რა, ეხლა რამდენი არის ეგეთი ბრენდი საქართველოში, მე სახელის დაძახებაზე თქვენ იცით რა კომპანია არის რა. ეხლა შეიძლება მე ვიცოდე, იმიტომ რომ ბიზნესში ვარ ჩართული, შეიძლება თქვენ იცოდეთ, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანმა მართლა არ იცის, იცის ალბათ სულ მაქსიმუმ 100 ქართული კომპანია და ეხლა DFGMG რაღაცას რო ეუბნები, 100-ზე არ არის საერთოდ. ხო ხვდებით რა? ამიტომ ეს არის მეორე ხარისხოვანი ამ შემთხვევაში თავიდან ბოლომდე და რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ეგ არ დაგავიწყდეთ, ეს არის რა, მომზადება. ანუ A დავიწყე, B ჩვენი კომპანიის შესახებ, ეს არის მოდელი არის რა, არ ნიშნავს რომ 100%-ზე, შეიძლება სხვა რაღაცა იყოს B. და C არის რა, რომ მოდი შემახვედრე რა, ძალიან კარგი მიხარია რომ თქვენ ფიქრობთ მოგების გაზრდაზე და ამიტომ მოდი დირექტორს იმას კი, ანუ ხვაკუთხედია და იმასაც. A B, C, ქვემოთ არის წინააღმდეგობები და წინააღმდეგობების დახურვები. ყველა წინააღმდეგობის დახურვის მერე ვამთავრებთ შეკითხვით, რომელიც მიყვოს, სად იცი? ან B-ზე, ან C-ზე.
კიდევ ერთხელ, ან ბიზე, ან სიზე. ხე, დაუსი უთხარი რომ თუ შეიძლება დამაკავშირო თქვენ დირექტორს, ის გეუბნება რა, რომ იცით რა, უკვე ბევრი იყო თქვენნაირი მოსული ამ თემაზე, მაგრამ ჩვენ არ გვაინტერესებს, ხო? ნახე? ეხა უნდა ეს უნდა დავხუროთ ეს წინამდებობა. აი მას როგორ ხუროთ რა? ხო, მე ძალიან ძალიან კარგად მესმის, რომ თქვენ ძალიან ბევრი დრო საკადო თქვენ ძალიან შეზღუდული გაქვთ დრო და ძალიან სერიოზული ამოცანები გაქვთ გადასაჭრილი რა. უბრალოდ ნახეთ როგორი რაღაცა არის, რომ ჩვენ სხვებისგან განსხვავდებით აი იმითი, რომ ამას რაღაცას ვაკეთებთ რა. და ნახე, ისევ შეკითხოს უსმენ. რომ შეკითხოს უსმენ, ნახე, ახლა სად მიყავს? სი ბიზე მიყავს და არა სიზე ამ კონკრეტული სიტუაციაში, იმიტომ რომ ბი უფრო ეფექტური არის შენთვის ამ კონკრეტულ სიტუაციაში. ნახე რატო? იმიტომ რომ ბის შემთხვევაში შენ ეუბნები რა შეკითხოს უსმენ, რომ ჩვენი კომპანიის შესახებ თუ იცით, აი ჩვენი გამოცდილების შესახებ რაიმე ინფორმაცია თუ გაქვთ. ნახე რა არის? იქ კიდევ ნახე კიდევ როგორი ანუ ძალიან შეიძლება გართულდეს მოლაპარაკება და შეიძლება გითხრას, რომ არც მაინტერესებს ვინ ახართ რა. ხე? კიდე, დიდი ბოდიშს ვიხდი, სავარაუდოდ ალბათ რაღაც ინფორმაცია არასწორად მოგაწოდეთ, მაგრამ მე გეტყვით ყველაზე მთავარს. ყველაზე მთავარი არის ის, რომ ჩვენ კომპანია შეუძლია თქვენი კომპანიის მოგების გაზდა დაახლოებით 10% წელიწადში. მე იმაში დარწმუნებული ვარ, რომ თქვენს დარწმუნებული ხართ, მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ძალიან გინდათ, რომ თქვენმა კომპანიამ გაზარდოს შემოსავალი ამის საფუძველზე, გაიზარდოს ხელფასები, რაღაცა პირობები და ყველაფერი უკეთესი ქონდეთ. ხომ ასე არის რა, თქვენს ხო გინდათ, რომ თქვენ კომპანიას უფრო მეტი შემოსავალი ჰქონდეს. და ნახე, აბა ერთი გაუბედია იქ და უთქვამს არა. ეს არის ხო ძალიან კარგი მეთოდი გააკეთებს შეიძლება შენ გუსვავ ისეთ შეკითხვას, რომელზეც იღებ კის. ამით იაკეთებ ადამიანის манипуლირებას, რა როდესაც უსმა შეკითხვას, რომელზე და რაც უფრო მეტ კი ისათქმევინებ, უფრო მეტად ეს ტიპი ხვდება, რომ ვაუ, ეს ნახე ზუსტად ის პროდუქტია, რაც მე მინდოდა. ეს რა მაგარი ტიპია. ხო, ნახე რა მაგარ რაღაცებს მეუნება, ეს ხო მეუნება, რომ გაკეთებს უნდა გაზარდო. აა, ძალიან კაია. ეს ხო შეიძლება ძალიან საინტერესო რა არის, რომ ძალიან ბევრი თქვენთან განვითხოვოს მოლაპარაკებებზე ტრეინინგს, ან ორ რაღაცას ვთქვით, რომ ზარ ვაკეთებ რა, ერთ მოლაპარაკებები არის და მეორე ქალს და კაცს შორის ურთიერთობას და არც ზარ ვაკეთებ, იმიტომ რომ იმ მეორეში არა ვარ, ანუ სხვა თემა არის ესე ვთქვა და მოლაპარაკებებში ძალიან ბევრი ხერხები უნდა გითხრათ, რომელსაც პირადად მე თვითონ ვიყენებ რა. ეს უკვე ძალიან მარტივია, ჩემს მე უკვე ამ მეთოდებს აღარ ვიყენებ რა და ფაქტობრივად ჩემი გუნდის წევრებს აღარ ვიყენებ, მაგრამ ნუ იმედი მაქვს გასაგება დავხსენი, თუ გასაგებად არ ახსენი რა ვიცი, იქნებ დამისვოთ ეს მომწერეთ ეს ყველაფერი, რომ გავივლი და კიდევ ერთხელ შევეცდები, რომ ეს აგიხსნათ, რომ გასაგები იყოს. ეხლა ნახე რა არის. ჰოპ, კაი, გადაგვაერთეთ ეს მოკლედ დირექტორს არ ეცალა, გადაგვაერთეთ ეს მარკეტინგის დირექტორთან და მოდი ჩავთვალოთ, რომ რეკლამას ყიდით რა. რა კორპორატულ შემთხვევაში ძალიან ლოგიკური არის რა. დაგავკავშირეს მარკეტინგის დირექტორს რაღაცა საშუალო ზომის კომპანიის რა. ხე? იქაც კეთდება რა, A B C. ოღონდ განსხვავება რა არის? A შეიძლება იყოს იგივე, რაც იყო, ნუ მიმსგავსებული. B შეიძლება იყოს იგივე, შეიძლება არ იყოს იგივე, გააჩნია სიტუაციას, მაგრამ რაღაცა ალბათ არის მნიშვნელოვანი და არის C, რომელიც არის ამ შემთხვევაში შეხვედრის დანიშნა, რა. ნახე? ზუსტად იგივე მიდგომა A B C, ანუ შეიძლება A B C D იყოს, სადაც D არის შეხვედრის დანიშნა. მაგრამ გაქვს სწორი ხაზი. ეს სწორი ხაზი უნდა რას ნიშნავს? რა, რომ ახლა მივდივარ და ზუსტად ვიცი, რომ მე ახლა დაუსმევ აი ამ შეკითხვას აი ამ ადამიანს. მე უნდა წავიყვანო ბიზე საუბარი, სადაც ვილაპარაკებ ჩემი კომპანიის შესახებ და ბოლოს დაუსმევ ისეთ შეკითხვას, რომელსაც მივიღებ კის და მე გადავიყვან C-ზე, რომელსაც არის არ ვიცი პირობებში შეხვედრის დანიშნა და იქ ვისაუბრეთ იქვე რა უკვე იმაზე, რომ მოდი დავნიშნოთ შეხვედრა მე და შენ რა. და ეს დავაკეთოთ არ ვიცი როდის გირჩევნია. ყვალ 3 საათზე თუ ზეგ 3 საათზე რა. ესეც ალტერნატიული გარიგების მეთოდი, ერთ-ერთი ყველაზე მარტივი მეთოდი გააკეთებში, როდესაც შენ გაქვს ორი ალტერნატივა და ამ ორ ალტერნატივას თავაზობ და ამ ორიდან აირჩევს ის დიდი ალბათობით ერთ-ერთს და ორივე შემთხვევაში შენ გამარჯვებული ხარ რა. უმარტივესი ალბათ მეთოდი გააკეთებს, რომელიც ალბათ ყველა მიცით, ხო? ხო, ანუ რას ვაკეთებ? აქაც არის ზუსტად იგივე პრინციპი. A B C წინააღმდეგობები და ამ წინააღმდეგობებზე სავარაუდო პასუხები, რომელიც შეიძლება რომელზეც შეიძლება გავცეთ ასე ვთქვათ პასუხი იგივე მეთოდით,
ეს არის რა რაღაცა კარგს ვეუბნებით რა თუ ჭირდება ეცი კარგს ამიტომ ხშირად ტელეფონში ადამიანები რომელიც არ გვისნობენ იწყებენ კბენას ესე ვთქვათ რა ანუ უხეშად საუბარს ვხდები ახლა შენ თუ აყევი უხეშად საუბარს კონფლიქტში მიხვალ და იმ შედეგამდე ვერ მიხვალ რა შენ გინდა ამიტომ ვიძახდი თავიდანვე და ახლა გავემეორებ რომ არავითარი ემოციები გაკიდებში ემოციები შეინახეთ სხვა რაღაცეებისთვის გაკიდებში არის ცივი სისხლი ცივი მიღმა არავით ნერვი არ უნდა აგიტოკდეთ, როდესაც უარს იღებთ ტელეფონის შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ეს არ არის მეთოდოლოგია, რომელიც მოგცემ საშუალებას, რომ 100-დან 100 გავაკეთოთ, ზოგად რო იცოდეთ 100-დან 100 ბიზნესში არაფერი არ არსებობს, რა. მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საბოლოო ჯამში ამას როგორ გადავიყვანთ ჩვევაში ხვდებით ჩვევა არის ძალიან მნიშვნელოვანი რა იმიტომ რომ ეს როგორ უნდა იყოს ეს ფორმაში უნდა იყოს რა აი როგორც ფეგურთელები ხო ვარჯიშობენ ჯარიმების დარტყმაზე რა აი ესე უნდა იყოს ზად რომ აბა ეს მითხარი ხო აი ეს პასუხი აბა ეს გითხარ წინამდებობა ეს მითხარ აბა ეს უნდა ესე უნდა ივარჯიშო ხვდები და მაშინ რა გამოდის ეს ანუ სულ გჭირდება ვარჯიში ამისთვის ხვდები ეხლა მაგალითად ჩვენ კომპანიაში ასე ჩვენ ვაკეთებთ აი უნივერსიტეტს რაც გითხარით რა ამ უნივერსიტეტის იდეა იქნება ესეთი რომ ჩვენ გავაკეთებთ აი ამ ეგეთქო აქტუალური თემას წრაფ ტესტებს იმისათვის რომ სულ ნორმატივი ან სულ ფორმაში უნდა იყოს ანუ ჯარივით უნდა ვიყოთ რა მთელი ჩვენი კომპანია მთელი ჩვენი სეილები უნდა ვიყოთ ჯარივით სულ მუდმივად ფორმაში ხდებით და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის რა მე უკვე ძალიან მაგრად ვიცი და აი ეს არის რა მე დასვი შეკითხო უკვე დასვი უკვე აი თემა აი ეხლა მანდრა არის რა იგივე არის ანუ წინაამდეგობები რომ ციკ მოდის არის დაახლოებით ერთი და იგივე რა დაახლოებით ერთი და იგივე პასუხებიც არის დაახლოებით ერთი და იგივე და მიდგომა არის რა რომ ეი უთხარი დაგისვა წინაამდეგობა ამ წინაამდეგობაზე პირდაპირ მიკროს სიზე დიზე ან ბიზე როგორც შენ იმეშვები როგორც შენ აწყობ ამ სცენარს და ანუ ხო აწყობ ამ თემაზე ამის მიხედვით მე წინაამდეგობა მომენტ უნდა დაიკიდოთ რას გეუბნება სულ ერთია შენთვის რას გეუბნება აი ამ ეტაპზე გაკვირდები რა თქმა უნდა მე როდესაც ხვდები და ელაპარაკები მე რა თქმა უნდა უკვე უფრო ინდივიდუალურია და უფრო მნიშვნელოვანი არის რას და როგორანაირად გააკეთებ მაგრამ აქ კიდია რა ხვდები იმიტომ რომ შენ წინამდებობას ხურავ და მიყავს ისევ შენ ამიტომ პირველი რაც უნდა გააკეთოთ არის რა რომ ვურეკავ რას ვეუბნები ერთი მეორე მე რა უნდა უთხრა მესამე რა უნდა უთხრა მეოთხე რომ არ დაგავიშვათ რომ სატელეფონო საუბარი არ უნდა იყოს ხანგრძლივი რა იმიტომ რომ რაღაცა სულ თან სულ აპარაკი უნდა იყოს ისეთი რომ იმ უნდა გზნობდეს რომ შენ რაღაცას უკეთებ იმას ანუ მე მაგ ძალიან ლამაზი პროდუქტი მინდა შემოგთავაზოთ არავინ არ კიდულობს ხალხო პროდუქტს იმისათვის რომ რაღაცას ვიღაცას ლამაზი პროდუქტია გან ვიღაცას რაღაც საკაიფო არავის არ არის და ყოველას კიდია ეგ ყოველას აინტერესებს მე რამდენს ვიშოვი ამიტომ პირდაპირ მაღაზია უნდა გააკეთოთ რა იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მთელი ისტორია თქვენი პროდუქტის არის ან ხარჯებზე ან იმაზე მიმული რა ხო ანუ პირველი ასე ვაკეთებ თუ აკეთებ რას რო პირველი A წერ ამას ვეუბნები იდეალურ შემთხვევაში B C D E F G არ ძალიან დიდი შეიძლება იყოს ვთქვით ეს დააჩნია რა მე ხომ მოლაპარაკებში კიდე უფრო მეტად იზრდება ეს ყველაფერი და ძალიან ისე დიდი ხდება რა და ეს ჩამოწერეთ დაწერეთ უბრალოდ წინაამდეგობები ანუ რა შეიძლება გითხრას ამ შემთხვევაში რა და მე დაიმახსოვრეთ რა რომ პასუხებს ცენტ ესე სამი ეტაპის განმავლობაში პირველი რაღაცას გაგზავნებ მეორე ხურავ იმ წინამდებობას და მე სვავ ისეთ შეკითხვას რომელიც წაიყვანს შემდეგ ეტაპზე ო ხანდახან შეიძლება გადაახტეთ ეტაპებს მაგას ვიზახი რა კაი ესე იგი რო შევაჯეროთ რა მე ვფიქრობ რომ ძალიან მარტივი არის იმიტომ რომ სისტემური მიდგომა არის იმენა სისტემური მიდგომა რო გონია უკვე ყველამ დაიმახსოვრეთ ეს ყველაფერი და ძალიან მარტივი არის აი როგორც ეს როცა ზეპირადიცი ეს ყველაფერი რა გამჯდარი გაქვს რა ანუ მიდიხარ ვიღაცასთან ტელეფონზე რეკა ვიცი რომ A არის ეს B არის პუნქტი ეს C არის ეს პუნქტი და ოკეი საკაიფოდ მიდიხარ ამ მიმართულებით იცი წინამდებობა მზადხარ ყველა წინამდებობას და გახსოვთ იმ დღეს Twitter წმენაზე რო ქონდა ჩვენ ტრენინგი აი Twitter წმენაზე მან აი მაგაში Twitter წმენა როდის არის იცი მაგარი აი ამ დროს არის მაგარი როდესაც შენ მზადხარ ყველა შესაძლო სიტუაციას და რომელიც შეიძლება მოხდეს შენსა და კლიენტს შორის, ხვდები? ამისთვის მზადხარ, მარტივია. ყველაფერი შეგიძლია რომ გააკეთო ისე, როგორც
შენ გაგისტორდება, იმიტომ რომ შენ აღარაფრის არ გეშინია რა, ხო? კაცოც შიშის თემა დაიყო. აი შიში არ შემილია ეს გავაკეთო, არ შემილია შევთავაზო. აუ არ შემილია ესეთ გაკიდვების გაკეთება რა, ხო იცი რა, ბევრი ეს ტიპია, რომ გაკიდვები არ შემილია. რა გაკიდვები კი არ შეგილია. მომზადება ჭირდება. საკაიფოდ მომზადებული ხარ, არნაირი პრობლემა აქვს. ისე სხვა შეიძლება რომ იცოდეთ, ეგ მიდგომა რა თქმა უნდა ამართლებს ყველა სხვა ინდუსტრიაში ძალიან ძალიან ჩვეულებრივად რა. კაი, მოდი ახლა გავაგრძელებ შეკითხების თემას. შეკითხვის პასუხის გაცემას უფრო სწორედ. ესე იგი შეკითხვები ბევრი გვაქვს, როგორც ხვდები. ესე იგი პროდუქტი ეს თქვა, ჩვენ თვითონ უნდა ვიყოთ მაღალანაზღაურებადი პროდუქცია და ბაზარზე მოთხოვნადი პროდუქტი. ესე რა ჭეშმარიტება, კი ბატონო. ია შეკითხვა, მე ვფიქრო პირველ რიგში რა პროდუქტსაც ვყიდით, ის უნდა ვიცოდეთ 100%. შემდეგ თვითონ, ანუ ჩვენ უნდა ვიყოთ ჩვენ თავში დარწმუნებული. შემდეგ კლიენტს დავანახოთ საჭიროება, რომ ეს პროდუქტი მისთვის საჭიროა და შემდეგ აუცილებელი და დაანჩენი შემდეგ იკვეთება საიტზე, იყოს კლიენტის საუბარს. აა ია. ეგრე, ფადეგრი არ არის. ფადეგრი მარტივად არ არის, ამიტომ ჯერ მოდი აი ამ მეთოდზე, ამ ნაწილზე ხო ვისაუბროთ, ამ ნახან 1 საათიო საუბრობთ რა. ეს ნაწილი მინდა რომ კარგად დაიმახსოვრეთ, კარგად დაამუღამოთ. ანუ ამას უკვე კარგად დაამუღამოთ, მერე გასწავლით აი მაგ ნაწილს უკვე რა. ხო? ელენე ყველაზე მთავარი არის ნდობის მოპოვება. ანუ ერთჯერადი არ უნდა იყოს კომპანიასთან ურთიერთობა, ჯობს ურჩიოთ სწორედ და არ სჭირდება ჩვენი პროდუქტი. არც უნდა დავაძალოთ იმიტომ რომ საომავლოთ იმ ადამიანს შეინდობა ექნება და დიდი პლუსია ეგ, მაგრამ თუ სჭირდება ჩვენი პროდუქტი უნდა დავარწმუნოთ, არ უნდა მოატყუოთ, უნდა ვიყოთ ბუნებრივი გულწრფელები და ასე შემდეგ. დეტახმები ელენე, ეგრეა ნამდვილად რა. ეს მეთოდი სხვა სამსახურში გამოდგება, ყველა სამსახურში გამოდგება, სადაც არის გაყიდვებთან, სადაც გვაქვს გაყიდვებთან შეხება რა. ფიქრობ უფრო საინტერესო იქნება მეტი პრაქტიკული მაგალითები, რაც თქვენ თვითონ გაგიკეთებიათ, რომ საუბარი უფრო კონკრეტული და გასაგები იყოს. ირაკლი, როგორი რაღაცა იცი, მე დამისვის შეკითხვა, მეტო ვიზახი რა, დამისვის შეკითხვა, რა შეკითხვა შეიძლება დაგისვათ იმან, რა ინდუსტრიაში, პრაქტიკული შეკითხვა დამისვი და მე გიპასუხებ და მაგიტომ წერ ეს თქვა ამას რა, იმიტომ რომ ხარ რომ მოგვაც მე მაგ იმდენი პროდუქტის გაკეთებაში ყოფილვარ ჩართული, იმენი სცენარი გამიკეთებია და ნახევარზე მე შეიძლება საერთოდ არ მასწავლდა ზეპირას ხდები, იმიტომ რომ ორი მომენტია იცი, რომ მეც არა ვარ, მე თუ ვიცი მეთოდოლოგია, მე თუ ვიცი კარგად გაკეთება, მეც მჭირდება ზუსტად ანალოგიურად, როგორც თქვენ ზუსტად ისე მჭირდება წინასწარ კარგი მომზადება რა. კი, წინასწარ მომზადება ჭირდება იმის და მიუხედავად რომ შეიძლება გაკეთებულზე ვისაუბრო არც რამდენიმე საათი, მე თქვენთან დღევანდელ ლაივამდეც მომემზადე რაღაცეების თვალსაზრისით, ეს იმიტომ ფორმაში უნდა ჩაგია ხტები. სწორედ ამიტომ ხა ასე რომ აბა ეხ თოჯინის გაყიდვაზე და აბა საკანცელარიოში არ ხდება და იქ, ანუ ყველა სიტუაციაში ხმაიზნავს მზად ვერ ვიქნებ, მაგრამ თუ თქვენ იქნები დამისოთ შეკითხოს, მე შევესწრები რომ ამ შეკითხვიდან როგორ უნდა გამოძვრეთ წინააღმდეგობიდან, რომელიც მოდი სატელეფონო საუბრის დროს, მაგას გასწავლოთ რა, კარგი? ჩვენ თვითონ ეს გემახალ მისასტომე არა კომპანიისთვის, რაც მისა ანუ რაღაც გარკვეული პლუსები უნდა ქონდეთ, ხა DK Capital-ის ამშოვნებს, ესეც არ არის. მართალი ხართ, რამდენჯერად ემოციურად მიუდეგი აკდებს, არ გამომივიდა, ახლა უდგები მკიდია მეთოდი და ნამდვილად ამართლებს. მიხარია, მოგესალმებით დავით. გენდრა, და სასიამოვნო ასალმე, მადლობა დიდი, ანუ ყველა ჩვენ წინანდება რაღაც საგებას უკავშირდება. კი, არავინ არ ყიდულობს არაფრის გამო, ყველა ყიდულობს რაღაცის გამო რა. ყველა ყიდულობს რაღაცის გამო. აი, სხვა შორის არის გადაუხვევ რა, იმიტომ რომ ერთ-ერთი ჩემი მეგობარი ტრენერი თავი ნახე, რომელიც შემოვიდა აქ იმას ლაივზე, იმას მინდა უთხრა რომ ნახე რა არის, რომ საპოლო ჯამში ტრენერი რო ხარ, ფიტნეს ტრენერზე მაგ საუბარი რა. ანუ რას ყიდულობენ საპოლო ჯამში ხდები, ანუ რაღაცას ყიდულობენ რა. ეს არის რიტეილი. რიტეილში სხვა რაღაცა არის, ანუ ადამიანები სხვადასხვა მიზეზების გამო ყიდულობენ პროდუქტებს და რიტეილში ყიდულობენ ბევრად უფრო მეტი ნაერსა, ავი ქარი რა, იცი, აი, იმდენი რაღაცის გამო შეიძლება იყოს, შეიძლება გქონდეს 50 სხვადასხვა მიზეზი იყოს რა. უბრალოდ იმ 50 სხვადასხვა მიზეზი უნდა დააჯგუფო რა, რომ პირობითად რატო ყიდულობენ. ანუ ვიღაცები ყიდულობენ პერსონალურ ტრენერის მომსახურებას, იმიტომ რომ უნდათ რომ იყვნენ ძალიან მაგარ ფორმაში, ხო? საბოლოო ჯამში. რისთვის უნდათ ეს? ვიღაცებთან იმარიაჟონ, რაღაცა გააკეთონ, იქ არ ვიცი, საპირისპირო სქესი მოხიბლონ, არ ვიცი, მეუღლე მოხიბლონ, კიდე რაღაცა ხდები, ანუ რაღაცა ჭირდებათ ხდები. მაგრამ თავარი არის რომ ყველას აქვს თავისი რაღაცა, ახლა ზოგ შეიძლება ჯანმრთელობის პრობლემა აქვს და მაგიტომ უნდა ეგ თემას ზოგს უნდა დაკლება წონის და ანუ ყველას აქვს რაღაცა თავარი ის და მთელი кайფი რა არის იცი, უნდა ჩაძვრე გონებაში და ინახ კომპანიის შემთხვევაში მარტივია ძალიან რომ გაიგო რა უნდა. იმიტომ რომ ფული უნდა კომპანიას
იდეა, ყველაფერი ფული ჭირდება, მეტი მოგება ჭირდება. ადამიანს აქვს სხვადასხვა ეს, მაგრამ რო დაიჭერ რა უნდა, მე არის რა, რომ მთელი სეილის პროცესი არის აწყობილი რაზე, იცი? აწყობილი არის უკვე ინდივიდუალურად იმაზე, თუ რა ჭირდება იმ ადამიანს რა და ყოველ იმაზე აწვეთავ იმას, რომ ამ შეხო გახდომა გინდა. კი, აი ეს ხო რატო? აი, იმიტომ რომ შენ გახდომა გინდა. ხტები, ანუ სულ იქ აწვეთებ. თუმცა ამას მერე მექნება საუბარი, თავარი არის რა, აი ეს იდეა მინდა რომ დაიჭიროთ რა. კომპანიების შემთხვევაში მარტივი არის, უნდა დაუმტკიცო რომ შენი მოგება გაიზრდება აი ამიტომ და ამიტომ რა. და მე რა თქმა უნდა უნდა გააკეთო, თორე ერთერთმა ელენემ დაწერა, მე მგონი ელენესი არ იყოს, ვერაფერს ვერ მოიგებს საერთოდ რა, იმიტომ რომ ერთჯერადი ურთიერთობა გექნებოდა. ერთჯერადი ურთიერთობა ბიზნესში არ მოსულა რა. მე მაგალითად როგორი მქონია ესე ურთიერთობა, სადაც გამიფუჭი და ურთიერთობა, ან ცუდად დაამთავრეთ, რაღაც კამათი დაამთავრეთ, ან რაღაცა ხელშეკრულების გაწყვეტა, მაგრამ გაგვიგრძელებია ურთიერთობა, ხტები, იმიტომ რომ ეს ბიზნესია რა და ბიზნეს პირადში არ უნდა გადაურიო არავითარ შემთხვევაში რა. ხტები. კაი, თუ ვინმე ნინო მასწი ვერ გვასწავლის კორეულს, ეს ესა თუ კონტაქტი არ გაქვს შირი თვითონ კორეელთან, ფრანგებთან, რუსებთან და ასე ისე მარტივია. Ну, თუ წახვედი და იქ იცხოვრე, ოქ, მაგრამ ეგ არ არის მარტივი. მარტივი არაფერი არ არის, მეგობრებო. ნინკა, როდესაც გეთანხმება, რომ პროდუქტი ნამდვილად კარგია, დაინტერესდება, მაგრამ აღნიშნავს, რომ დიდი ხანია სხვა კომპანიასთან თანამშრომლობს და არ უნდა მეგობრული ურთიერთობის გაფუჭება. ასეთ შემთხვევაში როგორ შეიძლება უნდა თაზრი? ნახე რა არის. გითხრა ეს კოლსანში რა. ნახე, რა უნდა უთხრა? უნდა უთხრა კარგი. კი ბატონო, ძალიან კარგი არის, ძალიან მიხარია, რომ ესე არის, თქვენ ესეთი ლოიალური და ძალიან ესეთი ჩემი პირადად აზრით წარმატებული ბიზნესმენისთვის დამახასიათებელი მიდგომით უდგებით საკითხს და ამას ძალიან ვაფასებ. თუმცა მე არ მინდა დღეს რომ რამე შემოგთავაზოთ რა, ჩემი მიზანი არის რომ უბრალოდ გავიცნოთ ერთმანეთი, თქვენ ნახოთ ჩვენი შესაძლებლობების შესახებ, იმიტომ რომ ერთი რომ ჩვენ შეიძლება ახლავე შევამციროთ თქვენი ხარჯები რაღაცა თვალსაზრისით, ან აბსოლუტურად თქვენი მოგება ან ეფექტურობა ან რაღაცა და მაგრამ ამავდროულად ჩემი თვითმიზანი იქნება მხოლოდ გავიცნოთ ერთმანეთი, იმიტომ რომ ამ ინდუსტრიაში ვარ და მგონია რომ უნდა ვიცნოთ ერთმანეთს, ერთმანეთის შესაძლებლობები უნდა ვიცოდეთ, იმიტომ რომ თუ თქვენ დაგჭირდებათ ყოველთვის უნდა იცოდეთ რა შესაძლებლობები გვაქვს ჩვენ. ამიტომ ნახე, ამიტომ მოდი დავნიშნოთ შეხვედრა ამა და ამ დღეს, ამა და ამ რიცხვში და შეხვდეთ მათ. აი გამიგონა. ანუ მიდგომ იდეა არის რა, იცი რომ მინიმუმი უნდა წამოიღო რა, ანუ როდესაც ვერიგებ მინიმუმი არის, ანუ სულ ცოტა უნდა წამოიღო, პატარა არის რა, შენ თავარი არის შეხვედრის დანიშნვა რა, ანუ კიდია რას გეუბნება ხტები ტიპი რომ აი იმას, ანუ შენ თავარი არის რა შეხვედრის დანიშნვა. კი ბატონო, არაფერს არ მოკლედი, პროსტა გაჩვენებ, გავიცნობ, არა ჩაგეხუტები მარტო და წავალ არა. ხტები, ანუ თავარი იდეა არის ეგ. Так. მგონი შეკითხები არ გვაქვს თუ? მე მგონი შეკითხები არ გვაქვს და ყველას გავეცი. არ არსებობს. ძალიან კარგი, მეგობრებო, მოკლედ. მიხარია რომ მიყურეთ. და ვაგრძელებთ ეს თქო ჩვენი მასტერკლასების თემას. ეს იყო მასტერკლასი, რომელიც ეხებოდა გაყიდვები, როგორ დავნიშნოთ შეხვედრა ტელეფონის საშუალებით. ანუ ძალიან ისეთი პატარა თემაა რეალურად, მაგრამ ვისაუბრებ მთელი 1 საათის განმავლობაში. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი გამოგადგათ, უკვე დაიჭირეთ იდეა, თუ ვერ დაიჭირეთ, მომწერეთ, დაწერეთ კომენტარები, ან ჩემი მიზანი ხო ის რა არის, რა რომ ბოლომდე აგიხსნათ ეს ყველაფერი ძალიან კარგად. მომწერეთ მაგალითები, შეკითხები, აი ამას თუ გეუბნება, იმას თუ გეუბნება. ოღონდ ტელეფონზე არის საუბარი, იმიტომ რომ დანარჩენებს მე აგიხსნით უკვე შემდეგი მასტერკლასების განმავლობაში, ასე ვთქვათ. აბა, დროებით და წარმატებულ დღეს გისურვებთ.